თუთიყუშები, საოცარი ჩიტები, რომლებიც მხიარული ხასიათის, ჭკუის და გამჭრიახობის გამო ჩვენი ოჯახის წევრები არიან. მათ უმრავლესობას კი ლაპარაკი, სიმღერა, ცეკვა და თამაშიც შეუძლია. ამბობენ, რომ თუთიყუშები დელფინებზე ჭკვიანები არიან. მათი აზროვნების უნარი, ხასიათი და პიროვნული თვისებები კი წლებიან მეცნიერებსაც აინტერესებთ. რომელია საქართველოში ყველაზე პოპულარული ჯიშები? როგორ ვიკონტაქტოთ თუთიყუშთან? როგორ ვასწავლოთ მათ საუბარი და რა ვისწავლოთ მათგან? ზოოკლუბში დღეს თუთიყუშებზე ვსაუბრობთ. თოვსანი მეგობრები გვეწვევდნენ სტუდიაში. ირაკლი ნარჩემაშვილი, რა თქმა უნდა, კვლავ ჩვენთან ერთად არის, იმიტომ რომ ზოოკლუბის წარმართვა მის გარეშე წარმოუდგენელია და ასევე ჩვენი სტუმრები არიან სანდრო როგავა, თამარ გიგაური და სპეციალური სტუმარი ბუკა. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა მოგბრძანებისთვის. ძალიან ლამაზ ფერებშია გადაწყვეტილი. მე მახსოვს ბავშვობაში მყავდა თუთიყუში, ჟეკო და ჟაკო, ასე დავარქვი. შემდეგ ერთი გაფრინდა და მეორე გაჰყვა. ანუ როგორც ხვდები, თუთიყუშებს აქვთ რაღაცა ეს ერთგულების ის და მარტო ყოფნა იმდენად განიცადა, რომ ისიც გაფრინდა. მახსოვს ეს იყო ძალიან რთული ჩემთვის რაღაცა ბავშვობის ტრაუმა, რომელიც არ გავიწყდება და წლებთან ერთად არ გადის. თუმცა ვისაც გსურს, რომ სახლში თუთიყუში გყავდეს, ბუნებრივია უნდა ვიცოდეთ მისი მოვლა, სწორი მოვლა, თან როგორც რეკლამის დროს საუბრობდით, საკმაოდ რთული მოსავლელია, იმიტომ რომ შეიძლება ბევრი რამ გამოგვეპაროს, ხო? მოდი დავიწყოთ საჭირო ინფორმაციის მიწოდება ჩვენი ტელემაყურებლისთვის. როგორი მოვლა სჭირდება თუთიყუშს? მოვლას დავიწყებ იქიდან, რომ ანუ ჰიგიენურ მოვლას რაც შეეხება, ეს არის მისი გარემო, სადაც იმყოფება, ეს არის გალია, სადაც იმყოფება. თბილი წყლით, გადადაღებული წყლით უნდა მას გაწმენდა ხოლმე. დეზინფექცია ოფიციალური ანუ დეზინფექციას როცა ეძახიან ოფიციალურ გაწმენდას, ეს კვირაში ერთხელ სჭირდება. რითაც გაწმინდავთ, ის არ უნდა იყოს ტოქსიკური, მომწამლავი პრეპარატი. ანუ სარეცხი საშუალებებით და იმებით არ შეიძლება გარეცხვა რა. რაც შეეხება, უნდა ედგას წყალი. სულ უნდა ედგას კი წყალი და უნდა იცვალოს. ყოველთვის ახალ-ახალი უნდა ედგას. ყოველ დღე? კი, ყოველდღე ახალ-ახალი უნდა ედგას და საკვები. ასევე მათ აქვთ თავის თავს სულიან ბანაობენ ხოლმე. ხო. და პატარა ესეთი აბაზანებია, ხონთ იმ ზომის უნდა იყოს, რომ ჩავარდეს ან ჩახდეს, არ დაიხჭოს რა თქმა უნდა. ვაიმე. ესეც სულ უნდა გქონდეს თუ? სულ არა. ანუ აქვს შეგიძლიათ რაღაცა პერიოდში ერთხელ ჩაუდგათ და თვითონ იცის, ანუ ძალით რომ ჩასვათ ან რაღაცა. თვითონ როცა მოუნდება საჭიროდ ჩათვლის. კი ბატონო, კი. ხო, პერიოდულად აქვს, ბოსტნეულობა უნდა მიიღოს, რა თქმა უნდა, არ არის მარტო ის, რაც თავის მშრალ კორმას ხო, აი მაგას თუთიყუშის საკვები. ხო, იცით რატო არ არის საკვები? ბოსტნეულიდან რა უნდა ვარჩიოთ? ბოსტნეულიდან შეგიძლიათ არჩიოთ სადაც ფურცელი, სტაფილო, ვაშლი გახენხოთ, ან ესეთი რაღაცები შეგიძლიათ ან ხილის. ეს ყოველდღიურად შეგვიძლია თუ აქაც ყოველდღიურად არ არის ასურველი, ყოველდღიურად აქვს ის თავისი საკვები, ეს შეიძლება უბრალოდ საკვები დანამატად გამოვიყენოს, რომელიც უბრალოდ ვიტამინირებული, ან კომბინირებული საკვები გამოიყენოს. ხო, და ნუ ხშირადაც არ შეიძლება, იმიტომ რომ შეიძლება გადაიტვირთოს. მე სხვადასხვანაირი თუთიყუშები არის, ხო? ძალიან ბევრი ჯიშის არსებობს. სახში რომლებია პოპულარული განსაკუთრებით? საქართველოში პოპულარულია ეს, ეხლა ეს ტალღოვანა არის კორელა კიდე. ეს პატარა ჯიშებში რაც არის სახელგანთქმული. დიდებიც ხდება ნეგატიურად პოპულარული. კი, დიდები სხვათა შორის უკვე ხშირად შევხედრივალ დიდებს, ეს არის ჟაკოს აფრიკული ჯიშის, კაკადუ და არა. სამი დიდი ჯიში კეთილია მოსავლელად. ხო, ის. სანამ ბუკას უფრო ახლოს გავიცნობთ და ვისაუბრებთ, მანამდე ჩვენი გადამღები ჯგუფი იმყოფებოდა ერთ ოჯახში, სადაც ორი ძალიან საყვარელი თუთიყუში ბინადრობს, ასე ვთქვათ, ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ მცირე სიუჟეტი და შემდეგ დავუბრუნდებით პირდაპირ ეთერში. მოდი აბა დალია წყალი მოგიტანეთ ცივი. მე 4 წელია ერთად ცხოვრობ, ძალიან მხიარული არის, სახლ ძალიან სიცოცხლეს ანიჭებს, მაგრამ მარტო რომ იყო, აქედან გამომდინარე მოვიფიქრე რომ მომეყვანა მეორე მისთვის, გოგონა. დაახლოებით 1 წლის არის. სახელი ჯერ ვერ მოვიფიქრე, ჯერ გადაწყვეტის პროცესში ვარ. არის რაღაც ვარიანტები მეგობრებისგან რომ დავარქვა.
ჯერჯერობით ერთმანეთს ვერ ეგუებიან, გაცნობა ჭირდებათ. თან რანგო ეჭვიანობს, რომ სახლში ვიღაც შემოუსახლდა და ვფიქრობ, რომ მეორე სახლიც ვიყიდე, რომ რაღაც ცოტა შორიდან გქონდეთ კონტაქტი და გაიცნო ერთმანეთი. თუთიყუშის პრიორიტეტი ალბათ უფრო ის, რომ შეგიძლია ასწავლო ქცევა, არა უფრო მელოდია, ან რაიმე სიტყვები და ძალიან სახალისოა, როდესაც წარმოთქვამე ხანდახან დამახინჯებლად, ან შეიძლება ზუსტადაც თქვან და ეს გახარებს და სწავლოთ, მე კიდევ უფრო გინდა რომ ახალი შეასწავლო და აქედან გამომდინარე თუთიყუში ძალიან საინტერესო არის. მასთან კონტაქტი სჭირდება დიდხანს რომ ასწავლო ესა თუ ის სიტყვა და ამდენად ძალიან სასიამოვნო არის თეყავს სახლში თუთიყუში. მოვლა როგორც ასეთი რთული არ არის, სჭირდება საკვები, სჭირდება ცარცი აუცილებლად, მინერალები რომ საკვებში ჩავამატოთ ხოლმე და სჭირდება სუფთა წყალი, სასურველია დღეში ორჯერ, სჭირდება სისუფთავე, რადგანაც შეიძლება დღეში ორჯერ ან სამჯერაც თუ გვაქვს რომ მოუწიოს გამოცვლა ქვედა ნაწილის. წავედით, აბა ბავშვებო ვიბანაოთ ახლა. გამოდით? წავედით, რანგო ვიბანაოთ? Come. მოდი რანგო, მოდი შენ რო გიყვარს, მოდი აბა. კარგია. გოგონასაც მოეწონა ბანაობა, ვორს არ ამბობს. რანგო, კარგია ბანაობა? მოდი. ოჩა. წყალი უნდა იყოს თბილი, ძალიან ცივიც არა. და მე არაფერს არ ვიყენებ ხოლმე, ზოგადად არც არის რეკომენდირებული, რაიმის გამოყენება ან შამპუნის მსგავსი არ არის თუთიყუშებისთვის. და ვცდილობ ხოლმე, თუ ზაფხული არის მით უმეტეს, გაშლენ თავისით ფენის გარეშე, იმიტომ რომ ფენის ეშინია კიდევაც, თან სველები რაც არიან, უფრო გრილად სიგრილეს დიდხანს ინარჩუნებენ. რანგო კარგი ბიჭია. გამომდინარე რომ არის ძალიან ლამაზი ფერადი არსება, არ მოითხოვს დიდ ენერგიას და შეგიძლია სახლში ყავდეს დაუშვათ დილით კონდეს სახლის საჭმელი და დატოვო მთელი დღის განმავლობაში, მარტო არ მოიწყენს, თუ არ ყავს მეწყვილე შეგვიძლია სარკე გავუკეთოთ. აქედან გამომდინარე არის კომფორტული არსება ძალიან. და კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ როცა შეუძლია ლაპარაკი ისწავლოს, ეს ძალიან გახალისებს, ძალიან ბედნიერს ხდის და ეს პირველ სიტყვას რომ მეორე ემატება, ან თუნდაც მელოდია ჩვენ შემთხვევაში ჩვენ მღერით ხოლმე. ძალიან სახალისოა და ესეთ მელოდიურია ხოლმე ჩვენი სახლი ამის გამო. რანგო კარგი ბიჭია. მოკლედ ძალიან საინტერესო თამარა, თუთიყუში რატომ არის და მაინც თუთიყუში და როგორ არჩიეთ? ეს თუნდაც საჩუქარი იყო თუ როგორ? თქვენი ოჯახის წევრი გახდა. ხო, ესეც ხდება ხოლმე, რომ საჩუქრად ხდებიან თუთიყუშები. და გაჩუქო რაღაცა მოულოდნელად. არა, ბუკა ჩვენი სურვილით ვიყიდეთ 4 წლის წინ იყო 2 თვის დაახლოებით, ანუ ძალიან პატარა იყო. სულ ადრე ბავშვობაში მყავდა თუთიყუში, მაგრამ პატარა ვიყავი ალბათ 10 წლის და ის ალბათ მაგ დროს შემიყვარდა თუთიყუშები, მაგრამ გამიფრინდა სამწუხაროდ. ძალიან რთულად გადავიტანე და შემდეგ უკვე ცოტა რო წამოვიზარდე ჩემი სურვილით ვიყიდეს და ძალიან შევეჩვიე და საერთოდ თუთიყუში თუ ყავს სახში თუ ხასიათზე ხარ უნდა მიხვდე გალიასა და მაშინ იმდენ პოზიტივი მოდის თუთიყუშისგან. უკა ლაპარაკობს ხო? კი, ბევრს ლაპარაკობს. ახლა არ დაგდებს ალბათ პატივს, ხო? უცხო განემოში არის სამწუხაროდ დავრობა ყავს და ხო. ეს სწავლის პროცესი როგორია და რა სიტყვებს იმეორებს თუ რაც ხშირად ვერ მეთქვა, აი მიყვარხარ სამბობს ძალიან ხშირად მიყვარხარ და ეხლა არაფერს არ იტყვი. ახლა აზრი არა აქვს, ხო? არა. თავის სახელსაც ამბობს, რაღაც ლექსის ის თუ გაიგო ხშირად თუ ვონები რაღაცას იმეორებს და მოდი იძახის ხოლმე. ანუ ასეც როგორც ხშირად მიმართავ. გამიგია რომ აი ეს პროცესი არის საკმაოდ რთული და შრომატევადი. გულისხმობ რომ ძალიან დიდ დროს მოითხოვს, იმიტომ რომ უნდა ეჭდე თუთიყუში და ესაუბრო უმეორო ერთი და იგივე სიტყვა ხო, ესეთი პროცესია. და დამღლელიც. მაგრამ შედეგს რომ ხალისიანი, უფრო ხალისიანია რა, სოროდ გახარ და თუთიყუში ელაპარაკებ და იმ ემოციებს ესეც რო გისმენ. ხან გისმენს
ანუ გისმენს ხო? შენთან არის კონტაქტია. ანუ კონტაქტს გრძნობთ, იმიტომ რომ მართლა რო ელაპარაკებით და ესე თუ არ არის გართული, ხო? როცა უყურებთ, გრძნობთ, რომ ის გისმენს. შენთან არის. ხო, ანუ შენს ემოციებს და იმებს ყოველთვის აღიქვამს, ანუ ძალიან ხიარული, ძალიან სახალისო პროცესია, როცა ზიხარ და ელაპარაკები რაღაცა ისტორიებს უყვები. არ აქვს მეურად სასკნელო სისტემა და სულ იმეორებს იმიტაციას. ხო, იმიტაციას აკეთებს, ეს არის ანუ copy paste ის არის რა, ანუ პრინციპი. გაიგო და გამოუშვა, მიიღო და გამოუშვა, მეტი არაფერი, ანუ მე ამათ უნდათ ინტენსიურად უნდა ეჭდე ელაპარაკო სულ და გამოეჩევა თუ არა რომელიმე ჯიში კონკრეტული ტალანტი. ტალღოვანას აქვს პატარა ჯიშებში ყველაზე კაი ათვისების უნარი, ლაპარაკის და სიმღერის და ჟაკოს ის იმათ რაღაც სპეციფიკური ხმაც აქვს, ანუ ეს და უფრო მკვეთრი ისინი აქვს რა, ანუ გერები სიმღერაზეც და ზოგადად ლაპარაკს ისინი მკვეთრად გამოსცემს რა. უფრო მყარად თამობენ. მე რა მაინტერესებს ასახში სწავლობენ, იმიტომ რომ არის ხოლმე რომ უნდა აცადო თუ რაღაც და პირველი სიტყვაც გვაინტერესებს. ხო, იმიტომ რომ ხა პატარები რო არიან რაღაცა 2 თვის რო არიან და რაღაცა, ნუ რა თქმა უნდა, ცოტა რთულია. იცით რა არის რა, ანუ გასაგებია რომ რაღაცა პერიოდი უნდა ეწყო, მაგრამ რაც უფრო ადრინდანვე დაიწყოთ რომ რაღაცა ხშირად უმეორებთ სიტყვებს, ხო? უფრო მე მომავალში, ანუ უფრო მალე ხდება ამათთვის ათვისება. აქედან გამომდინარე, არ შეიძლება მეორე ნაპარნიკი რო ყავდეს, იმიტომ რომ არა და მეკანიკია რომ იწყენენო მარტო. არა. და ჭირდება მეგობარი. მოწყენილია? არ არის საერთოდ აა მოწყენილი. შენ პატრონმა უნდა დაუთმოს სათანადო. ხო, რა, აი ზოგი არის რომ ესე რო იყიდეს უდევს და არც აქცევს, მე შეიძლება გადააფაროს რაღაცა. ბევრს ლაპარაკობს და გადააფაროს, ნუ რა თქმა უნდა, იუმორით ხურუხმა. ანუ ამ ძალიან დიდი ყურადღება სჭირდება და მაქსიმალურად ყურადღება სჭირდება მის ბუმბულს, მის ნისკარტს, მის ყოველფერს, ანუ სუნთქვას. აი სანამ აი ამ კონკრეტულ დეტალებზე ვისაუბრებთ, რა დროს უნდა ვიყოთ განსაკუთრებით ფრთხილად, მანამდე მაინტერესებს თქვენს ოჯახში როგორ არის განაწილებული, ვინ ატარებს ყველაზე დიდ დროს ბუკასთან, ვინ ესაუბრება ყველაზე მეტს და პირველი სიტყვა რა იყო, ესეც გეხსოვებათ ალბათ. რაც ბუკა სანდრო ჩავთოთ. სანდრო მოყვება ეხლა თავის ბუკას. აბა. თქვენ შენ და ბუკას მეგობრობის ამბავი მოგიყავე. ბუკა როცა მოიყვანეს, მე ძალიან გამიხარდა, ახალი თუთიყუში რომ იყო აქ და ვეთამაშებოდი ხოლმე და ველაპარაკებოდი ხოლმე. შენ ხო არ ასწავლე რომელიმე ერთი სიტყვა, რომელიც ისწავლა და გაიმეორა? აღარ მახსოვს. გახსოვს რა თქო პირველი სიტყვა? არა. არც თქვენ? არა, პირველი სიტყვა. თავის სახელს იტყოდა, ანუ ესე ხო, ყველაზე ხშირად პრინციპში მიმართავდა ბუკათი. ანუ ეს განსაკუთრებულად არ გვიზრუნია თვითონ ისწავლა ლაპარაკი ფაქტობრივად, იმიტომ რომ თუ გალიასთან ჩამოვждებ რაღაცებს და ლაპარაკები გამოიყვან და გიჯდება და ან ტელევიზორშიც რო ესმის და იმახსოვრებდა, ანუ განსაკუთრებული იმაზე რომ აი ბუკა მოპარაკი და იყოს. ამაზე არ გიმუშავია. მეტყველების სპეციალისტი არ ყოფილა. იცით რა მაინტერესებს, ახლა თქვა აი სახლში როდესაც ხართ, შეგიძლიათ გამაუშვათ ბუკა და სახლში დაფრინოთ თავისთვის. ოღონდ ფანჯრები კი, რა თქმა უნდა. ან ბუკა უფრო მოჩვეულია ჩვენზე ძალიან, ანუ ვთქვათ, ფრენა არ ყავს ჩვენთან ზის ხოლმე და რაღაც ისე არის, მაგრამ თუ გაფრინდება, ისიც ზემოთ დაждდება ხოლმე და ზემოთ როზის ლაპარაკობს. აქ აკრობოლებსაც კი აკეთებს, ისე ჩამოსვლია. როგორც ძალიან ოსტატურად. ისეთი კონკრეტული ადგილები აქვს სახლში, სადაც თავს ყველაზე კომფორტულად გრძნობს და მაშინ იწყებს საუბარს, ხო? კი, ზუსტად, რომ გამოვა ხოლმე მარტო თუ დაიგულებს თავს, ჩვენგან ცოტა შორს მაშინ ლაპარაკობს. ან გალიაში ჩავა ხოლმე ქვემოთ და ქვემოდან მე რაღაცებს იზრდებს. ჩვეულებრივ თუთიყუშის ანუ ყოველდღიურად და ვცდილობ რომ ბოსტნეულიც მიიღოს სალთის ფურცელიც უყურს სხვადასხვაერს ანუ თუ დასველებული სალთის ფურცელი რო ჩავდო გარეშთან ცოტას დაიბანს კიდევაც დაინამება ნისკარტის გასაწმენდად და ასე შემდეგ სპეციალური საშუალებები ხო ეს ქვამარილი აქვს მაგრამ ბუკას არ უყარს თუთიყუშს უყარს მაგრამ ეს დიდად არეტარი ეს რისთვის არის ირაკლი ნისკარტების გასასუფთავებლად და გასალისად თვითონ უნდა მივიდეს და თვითონ არა ესე თავი დაიჭირა და და რახან არ მიდის ესე კი არ ჭირდება ანუ ხო ნუ იცით რა არის ქვამარილი ეს ისე მარილია რომელიც რაღაცა გარკვეული რაოდენობით თქვა შეიცავს იოდს იქ რაღაცა ცარცი იყო ნახსენები კიდე მაგასაც უგიტყვი კი კალციუმია რომელსაც ჭირდება და იმას ჭამენ ანუ კალციუმს იღებენ ისიც ნისკარტზე და ნუ რა თქმა უნდა ხო აქედან გავწირე და კიდე ნუ საკვები უნდა იყოს კომბინირებული ვიტამინირებული სასურველია ან შეიძლება რაღაცა პერიოდში ერთხელ არის სპეციალური ვიტამინები ცალკე სიტყვის სახით რომელიც წყალში იხსნება და შეგიძლიათ მისცეთ
ну ძალიან ბევრი საშუალო ხო არ შეიძლება ორ პირში ყოფნა. კი ბატონო, აი კიდევ რა არ შეიძლება და რა უნდა გავუკეთო? ადგილი ცვლილება ხშირი. არ შეიძლება. უნდა კონდეს თავისი ადგილი, ოღონდ უნდა იყოს ხალხთან კონტაქტში, ანუ ცალკე გარიყული. აი აივანზე და უნდა დავსვათ. ну არა იცი, იმიტომ რომ არის სასურველი, იმიტომ რომ ჯერ ტემპერატურა უნდა იყოს მაქსიმალურად დაცული ტემპერატურა, უნდა იყოს ძალიან სიცხე, არ უნდა იყოს ძალიან სიცხე. ერთი წუთით ძალიან კარგად ლაპარაკობს, აი ეს თუ იყოსი. ეჩუბდა? ეს ნამდვილია? არ ვიცი. თან ურევს მიქსავს სიმღერებს. არა, დაუჯერებელია. ბრავო, თუთიყუშს არ ვიცი რა ქვია, მაგრამ ბრავო ჩვენგან ნამდვილად. ირაკლი, რა მინდა კითხო, თუთიყუშების სიცოცხლის ხანგრძლივობასთან დაკავშირებით მითი დადის თუ ცოტა რთულია მაგასთან ლაპარაკი. ნამდვილად დღეგრძელები არიან, ასე ხო, ვთქვა. არა, დღეგრძელები არიან, ოღონდ საქართველოში ცოტა ის რა არის, გარემოსთან შეგუება ეს ერთი, მეორე რომ ვერიცავენ, ანუ არ შეურაცხყოფს არ ვაყენებ, უბრალოდ მოვლის ზუსტი წესებს ვერიცავს ყველა, ვერ აქცევს ყურადღებას იმდენად. საჭიროა სულ დაკვირვება, იმიტომ რომ ანუ მეთვალყურების ქვეშ ხშირად უნდა იყოს, რომ იქ ცვლილებას რომ შეხედოთ რაღაცა რომელიც არ უნდა გამოგვეპაროს. არ უნდა გამოგეპაროს, იმიტომ რომ ამათ სოკო შეიძლება გაუჩნდეს ფთის ქვეშ, რომელიც თქვენთვის შეიძლება მიუხედავად რომ ხშირად იქხანს იგლიჯავს. ხო, კი და რომ იგლიჯავს იმ რაღაც და ნუ თქვენ გონიათ რომ ეს უბრალოდ იფხანს შეიძლება პარაზიტებიც ყავდეს ანუ რწყილებიც შეიძლება იყოს ან ძალიან ბევრი ეს ყველაფერი აქვს ძალიან ყურადღების მისაქცევია იქ მის კარზე შეიძლება რაღაცა გამოვიდეთ შეუიარაღებელი თვალით ვერ ვხედავთ ამას ეს ამიტომ სასურველია რაღაცა თქვათ ორ კვირაში ერთხელ თვეში ერთხელ მიხვიდეთ ვეტერინართან შეამოწმენ რომ დაათვალიეროს ვიზუალურად ნახოს ეს ყველაფერი შეგიძლიათ მე პროფილაქტიკის მიზნით თქვათ იქ ვიტამინები ჩართოთ მულტივიტამინები იქ ოღონდ სოკოს მალამოები ყველა არ შეიძლება თუთიყუშებზე რომ აი ლოკოს შეიძლება მოიწამლოს და ასე ანუ ეს ყველაფერი რაღაცა ძალიან გასათვალისწინებელია თან ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ პრეტენზიულები არიან ეს არ არის თქვათ არწივი ეს არ არის რაღაც მტაცებელი რომელიც ეს არის დეკორატიული რომელსაც გაფრთხილება უნდა განსაკუთრებული გაფრთხილება და თან მიჩვევა იციან ძალიან და იმდენად მაგრად იციან მიჩვევა რომ მე ამათთან განშორება ძალიან რთულია ხოლმე მე გალია ფერების მიხედვით შეურჩიეთ თუ როგორ ვარჩიოთ გალია ფერების მიხედვით არა მე უფრო მხიარულ ფერებში ყვითელი თან მე ასევე გამიგია რომ სარკეს უკიდე მოხომე რომ გაერთოს ხო თამაშება ხოლმე ხო გალიაში თუ მარტოა ნუ თუ ხშირი კონტაქტი არ აქვს ადამიანებთან ამ შემთხვევაში სარკეს თუ დავუკიდებ ანუ ამასაც რომ დავუკიდებ ხომ ელაპარაკება და გონია რომ ვიღაც არის და ერთო კომპანიონი ყავს კომპანიონი კი გალიის ზომას აქვს მნიშვნელობა იცი რა არის გალიის ზომას ნუ ეს გალიები რაც არის ახლა საქართველოში არის რაღაცა გარკვეული სტანდარტი მაგრამ ამთვის გალიები თუ დიდი იქნება ცოტა ხო უფრო უკეთესია რა თქმა უნდა იმიტომ რომ სივრცე მეტი რო იქნება რა თქმა უნდა ის და რა თქმა უნდა გარემოსთან უფრო ხშირი კონტაქტი უნდა კონდეს ვიდრე ანუ ეს გამოშვება შეიძლება ხო გალიიდან ხო ანუ არის შემთხვევები რომ ანუ უშვებენ გარეთ მე ავიწყდებათ რომ გარეთ არის ფანჯარას ღიას ტოვებენ მე გაფრინდებიან და მე ეწყება ტრაგედია ხო რა თქმა უნდა ხო და აქ გამომდინარე მის ყურადღება უნდა მიიღოს ეს საფრთხე მასწავლებს რომ დაბრუნდეს როგორც მე ვხვდები ნუ იცით რა არის თავისუფლება თუთიყუშებსაც უყვართ ყველას და ხო და აქ გამომდინარე ხა არის რაღაცა პატარა გალიაში ხო გასაგებია რომ შეჩვეულია იმასთან მაგრამ თავისუფლება მათთვის უფრო სხვა, იმიტომ რომ ესენი თავისუფალ გარემოში არიან ზოგადად შეჩვეულები ამათთვის
ბუნება ცოტა ისე სხვანაირად. როგორც მეხუთე ძალიან ყურადღებით უნდა იყოთ, არც ისე მარტივია, როგორც პირადად მე წარმომედგინა და ძალიან ბევრი რამის გათვალისწინება გვჭირდება. სტუმრებს ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. გადაცემის ბოლოს შეგახსენებთ, რომ GDS-ის ზოოკლუბში გაწევრიანებულები ვართ ჩვენ გვიანის შუადღე, ასევე ვეტერინარული დიაგნოსტიკური ჰოსპიტალი Vet House-ი ზოომაღაზია და ქსელი ზოომარტი და რა თქმა უნდა საუბრობთ თქვენთვის ყოველთვის ძალიან საინტერესო თემებზე. ასეთი იყო დღევანდელი შუადღე, ერთმანეთს შევხვდებით უკვე ხვალ ზუსტად 3 საათზე დროებით. დროებით.